2019 წლის პროექტების ბიუჯეტი, პირველი ეტაპის ბიუჯეტი შეადგენს 4.700.000, რომელიც გაზრდილი არის გასულ წელთან შედარებით 1.700.000-ით. რაც შეეხება პრიორიტეტებს, წელსაც რჩება გზების რეაბილიტაცია და ბაღების რეაბილიტაცია, საბავშვო ბაღების რეაბილიტაცია და ასევე წყლის რეაბილიტაცია. ადგილობრივი ბიუჯეტი შეადგენს 7 მილიონს და მისი პრიორიტეტი არის მსხვილი პროექტების თანადაფინანსება და სკვერების და მინი სტადიონების მოწყობა. სოციალური მიმართულებით 900 000-მდე დაიხარჯება, ყოველ შემთხვევაში დაგეგმილი არის 900 000-მდე, თუმცა საჭიროების შემთხვევაში თავისთავად ცხადია, ბოლო კვარტალში შესაძლებელი იქნება რომ დავამატოთ და ეს კომპონენტი შევავსოთ. ჩვენ ვაფინანსებთ როგორც ერთჯერაც, ისე წამლების მიმართულებით დაფინანსებას, ოპერაციების დაფინანსებას, დაახლოებით 12-13 მიმართულება, რომელიც ფინანსდება ჩვენი სოციალური სამსახურის მიერ. დაახლოებით 100 000 ლარი დაიხარჯება მხოლოდ სოფლის სახალხო დღესასწაულების და სპორტული ღონისძიებების დაფინანსების კომპონენტში. გამოვაცალკევებ თავისთავად ცხადია ილიაობას, იმიტომ რომ ეს უნიშნულოვანი ღონისძიებაა და ეს საერთო ჭრილში არასდროს არ განვიხილავთ, და ახალი წლის ღონისძიებას, რომელიც ცალკე უკვე ამ ორი ღონისძიებისათვის ყვალის მუნიციპალიტეტს აქვს ფორმატი, შედგება კომისია, სადაც იქნებიან სხვადასხვა ბიზნესის თუ სხვადასხვა სფეროების ადამიანები და ამ კომისიაზე განისაზღვრება ხოლმე ფორმატი და შემდგომ ისაზღვრება უკვე დაფინანსება. გასული წელი თუ იმსჯელებთ, საკმაოდ ისეთი სერიოზული ღონისძიებები ჩავატარეთ როგორც ილიაობის თან დაკავშირებით, ასევე ახალ წელზე და დიდ დაფინანსებაც განისაზღვრა წელს, არანაკლები იქნება თუ არა მეტი. განხორციელდება 2019 წელს გზების რეაბილიტაციები, იქნება საკმაოდ მსხვილი სასაფლაოსებთან მისასვლელი მთის ძირის, როგორც გითხარით, და ჭიკანის იმერლების გზა იქნება საკმაოდ მსხვილი გზა. გავაში ორი ყველაზე დიდი ქუჩების რეაბილიტაცია იქნება საკმაოდ მსხვილი. შილდის ცენტრალური გზის და რეაბილიტაციის დასრულება იქნება. ახალსოფლის სპორტული კომპლექსის აშენება იქნება საკმაოდ მსხვილი, დაახლოებით 2.100.000 იქნება ამას გამოყოფილი. სტადიონის მშენებლობას აფინანსებს მუნიციპალური განვითარების ფონდი. ჯერჯერობით დაზუსტებული თანხები არ ვიცით, იმიტომ რომ მიმდინარეობს პროექტირება, რომელიც დაახლოებით ზაფხულში უნდა დასრულდეს, თუმცა გეტყვით, რომ პროექტირების, მხოლოდ პროექტირების ღირებულება 170 000 ლარს შეადგენს და ეს მეტყველებს იმაზე, რომ თვითონ სამშენებლო უკვე ნაწილში საკმაოდ მოცულობადი იქნება დასახარჯი თანხა. გასული წლის პრიორიტეტიც იყო გზების რეაბილიტაცია, ბაღების რეაბილიტაცია, წყლის სათავე ნაგებობების და ქსელების რეაბილიტაცია, იყო კულტურული ღონისძიებები, სპორტული ღონისძიებები. ჩვენ შევეცადეთ, რომ სოფლის დღესასწაულები ყოფილიყო უფრო ცივილური, ვიდრე აქამდე, ყოფილიყო უფრო გამდიდრებული და რაც შეეხება ქართულ ჭიდაობას, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის ჩვენ ქვეყნისათვის, იმიტომ რომ უკვე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა UNESCO-ს მიერ, ეს დააფინანსეს ერთი ღონისძიება 5000 ლარით, ხოლო ამას თავისთავად ცხადია შეუთანაწყვეთ ესტრადის მომღერლების და ადგილობრივი კულტურის ანსამბლების მიერ ჩატარებული საკმაოდ კარგი ღონისძიებები და მათ შორის სხვა სპორტული ღონისძიებები. ასევე ჩავატარეთ ჩვენ აგვისტოს თვეში სპორტულ-კულტურული კვირეული, რომელიც ილიას ტბაზე მიმდინარეობდა ოლიმპიური სისტემით და სხვადასხვა სპორტული თუ კულტურული ღონისძიებებით იყო დატვირთული იმისათვის, რომ ტურისტებს და ადგილობრივ ახალგაზრდებს და მათ შორის სხვა ასაკის წარმომადგენლებსაც საკმაოდ კარგი გალამაზებოდათ ზაფხულის ცხელი დღეები.